შემდეგ დუეტ მე ჩავწერო ქართულ მუტრუკთან და თმაზე რო ხელს გადაისვამს და ორ წამში მსადა. იმენ. გურამ. ეხა ცუდ მოიწის. აპარახდება. დახდება და ვიღებთ ყველაზე საინტერესო და ფერა და ლამაზ კლიპს და დავაპირებ საქართველოს. თხოვნა. აი ნახეთ რა ხედია. ღირდა თუ არა მე კლიპის ბოლოს გადაწყდეს. ხორცად ვიცდით, საწობი? არა. კამერის გასწორება? არა. აი. აი, ვიზაჟისტური პროცესების ერთი საათი. შემდეგ დუეტ მე ჩავწერო ქართულ მუტრუკთან და თმაზე რო ხელს გადაისვამს და ორ წამში მსადა. იმედ. აა როგორც მომება მაკიაჟი ცოტა. გურამ რა ხდება გურამ? ის გადავიღოთ. ვიღებთ ფოტოებს. ქარმატავი ნიწაიღო. ვერ შევდივარ თიმაში სადაც ვიყავ. შემოგიყვანე. გადაგვიღებ? და მტირალი რა გიხარია? მარიამი მაინც ბედნიერია, მაგრამ. ჩავსო ამას მეიკინგავში. ბედურება დაგვატყდა თავს მოკლედ თიმაში შუა წყალშიო კოტეჯი ეგ ვერ შევდივარ ქარის გამო და დამინგრა ცხოვრება. აუ მე მინდა მზეზე. აი თვით შემოქმედი მწვადის აბა როგორი იყო გურამ? მაშინებს ესე კარგად იჭექი. კი, შური ძია დაგვიანებს. შიმშილი გაგაგვიანდა, საერთა ჩავიტენდა თალაფერიც და არა ძმა. რო პროკურია.
აბა რას გეტყვით? კაი და წყალტუბო? ძალიან